პარაზიტები ორგანიზმში მცხოვრები ჩვენთვის უხილავი პატარა ორგანიზმებია, რომლებიც საკმაოდ დიდ ზიანს გვაყენებს. პარაზიტები შესაძლებელია იყოს არა მხოლოდ ნაწლავში, როგორც უმეტესობას წარმოუდგენია, არამედ არსებობს ასევე ორგანოების, ლიმფის და სისხლის პარაზიტები. პარაზიტებად შეიძლება ჩაითვალოს მაგალითად სოკო და ვირუსი, რომლებიც ასევე ჩვენი ორგანიზმის უჯრედების დაზიანების ხარჯზე ინარჩუნებენ სიცოცხლეს. პარაზიტები იყენებენ ჩვენს საკვებს და ენერგიას თავისი სიცოცხლის შესანარჩუნებლად. ისინი შეუმჩნევლნი არიან, მაგრამ მათ მიერ ორგანოების დაზიანების და მათ მიერ გამოყოფილი ტოქსინების გამო ადამიანი თავს ძალიან ცუდად გრძნობს, მაგრამ ვერ ხვდება რატომ. ავარებს ანალიზებს იქ ყველაფერი რიგზია. რა არის დამახასიათებელი პარაზიტარული ინვაზიებისთვის? ქრონიკული დაღვრილობა, სისუსტე და ენერგიის ნაკლებობა. შებელილობა, ყავსობა ან დიარეა, მათის დაქვეითება ან პირიქით მომატება. წონაში უმიზეზო კლება, კანზე გამონაყარი და ქავილი, ალერგიული რეაქციები და მუდმივი ინფექციები. რა უნდა დაგვაეჭვოს ბავშვების შემთხვევაში? უმადობა, ჭირვეულობა, მთელი სახის ფერი, თვალის ირგვლივ სიშავე, ხშირად გულის რევის შეგრძნება, ღამე ძილში კბილების კრაჭუნი და მომატებული ნერწყვდენა, უკანა ტანის არეში ქავილი. პარაზიტებისგან თავის დაცვა შეუძლებელია განსაკუთრებით ბავშვობის ასაკში და მაშინ, როდესაც ყავთ სახლის ცხოველები. ამიტომ რეკომენდებულია 6 თვეში ერთხელ თქვენ და თქვენს შვილებს ჩაუტაროთ ანტიპარაზიტარული თერაპია, ბუნებრივი ფიტოპრეპარატების გამოყენებით. მე ვარ ია გორდილაძე, ექიმი ნუტრიციოლოგი, დაგეხმარებით ჯანმრთელობა გაიუმჯობესო ისე, რომ აღარ დაგჭირდეს ექიმი და წამალი.